ნაწილებმა ქუთაისში გადმოინაცვლეს აი ამ ტერიტორიიდან. მოთხოვნა იგივეა უარი ნამოხვანჰესს. სიახლე თუ არის ამ საკითხთან დაკავშირებით რაიმე და ხომ მართლობთ ინფორმაციას, რომ წარმოდგენილია უკვე მშენებლობის ნებართვის დამადასტურებელი დოკუმენტაცია. Რამდენადაც მე ვიცი, არანაირი სიახლე არ არის. ეს ადამიანები უკვე როგორც აღნიშნე დღეებია ქუჩაში ათენებენ, აღამებენ და პროტესტებენ იმას, რაც სინამდვილეში არის საფრთხის შემცველი. სამწუხაროა ის, რომ ხელისუფლება უბრალოდ არ მიდის ამ ხალხთან, არ ინტერესდება მათი პოზიციით და ამასაც რო თავი დავანებოთ, არ ინტერესდება იმ სპეციალისტების პოზიციით და მოსაზრებებით და საკმაოდ ესეთი მკაცრი არგუმენტებით, რომლებიც ამტკიცებენ, რომ აღნიშნული პროექტი არის საფრთხის შემცველი. მე როგორც ვიცი, სამუშაოები წინა ესე მოსამზადებელი სამუშაოებზე ნებართვა გაცემულია, მაგრამ არ არის გაცემული ნებართვა თვითონ პროექტის დასაწყება და პრინციპში ვერც გაიცემოდა რამე თუ არ არსებობს გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი. დოკუმენტი, რომელიც ჯერ კიდევ წლების წინ მომზადდა, აღნიშნული დოკუმენტი და შედარებით შერბილებული იყო ის პრობლემები და ის საკითხები, რაც მოქალაქეთა პროტესტს იწვევს, ჯერ კიდევ იმ დოკუმენტშიც ნათლად ჩანდა, თუ რამდენად რისკის შემცველი არის აღნიშნულ ტერიტორიაზე ესეთი გიგანტური ჰესის მშენებლობა. ჯერჯერობით არ არის კვლევების შედეგები. ჰესის მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოები კი მაინც მიმდინარეობს. გამოდის, რომ არც ჰესის მშენებლობა შეჩერდება. ახლა ჩემთვის არის უბრალოდ გაუგებარი და წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება ხელისუფლებამ ზოგადად დაიწყოს პროცესი ისე, რომ არ ქონდეს შესწავლილი აღნიშნული ტერიტორია. ხელისუფლების წარმომადგენლებმა, სპეციალისტებმაც კარგად იციან თვითონ ვინც ხელისუფლებაშია თუ რამდენად საშიში ზონა არის აღნიშნული ზონა, როგორც სეისმურად ისე მეწყერ საშიში ზონებია ძალიან ბევრი. გარდა ამისა, გამოდის, რომ ჯერ აძლევენ კომპანიას რაღაც ტერიტორიას მშენებლობისთვის და შემდეგ თხოვენ მას, რომ შეისწავლოს თუ რა რისკებთან არის დაკავშირებული. ბუნებრივია, ჯერ არაფერი არ არის შესწავლილი და ამას წლების დაჭირდება, იმიტომ რომ აღნიშნული ტერიტორია შეზე არის ძალიან ბევრი კარსტული მღვიმე. მიწისქვეშა მღვიმეები. არვინ არ იცის, რომელი მღვიმე სად გადის, სად უერთდება. გარდა ამის არის სხვა უამრავი პრობლემები. ჩვენ დასავლეთ საქართველოში ძალიან ხშირად ვამბობთ, რომ აი ეს ტენიანობა, ეს გვაწუხებს, ეს პრობლემა არსებობს. თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა აი ამ ხელა წყლის მასის დაგუბება. რაც გამოიწვევს. ფაქტობრივად გამოდის, რომ აბსოლუტურად შეიცვლება კლიმატი, შეიცვლება ეს სცენარეთა საფარი, რაღაც ცხოველები გადაშენდებიან, რომლებიც შეგუებული არიან ამ გარემოს, რაც ახლა არსებობს. გარდა ამისა, იქ არის, ამაზე არაერთხელ ითქვა, რომ მიმდებარე სოფლებში არის უნიკალური ყურძნის შიშები, რომლებიც ზუსტად იმ კლიმატზე არის მორგებული, რაც აი ახლა არის ამ წუთში იქ, ხო? ეს ყველაფერი ამას პრობლემებს შეუქმნის. და რაც ყველაზე მთავარია, აი ესეთ ზონაში და ძალიან გამოცდილი ადამიანები ამტკიცებენ ამას, რომ აი ესეთ ზონაში ესეთი გიგანტური ჰესის მშენებლობა ხმერთან უკნას, რომ რაიმე მოხდეს. არადა სოფლიოში არის ამის პრაქტიკა. პირველ რიგში ქუთაისი და ქუთაისთან ერთად მთელი რიონის ხეობა შავ ზღვამდე. არის სერიოზული რისკის ქვეშ. და ნუ ხვიჩა, როგორ ფიქრობთ ეს საპროტესტო აქციების შეცვლის ვითარებას? იცით რა, წესით ნორმალურ ქვეყანაში უნდა შეცვალოს. ხელისუფლება, რომელიც ემსახურება ხალხს, უნდა ითვალისწინებდეს ქუჩაში ყოფი ადამიანების პროტესტს. უნდა უსმენდეთ მას. სამწუხაროა ის, რომ ნაკლი ქალბატონი თურნავა როცა იმყოფებოდა და ქალბატონი ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ განაცხადა ჰესის მშენებლობაზე ზედმეტი წუხილი და ნერვიულობა გადაჭარბებულიაო და ეს ხომ არ არის ჩვენი მთავრობის გზავნილიც და მოსაზრებაც? ეს თურნავას ეს დამამშვიდებელი ტონი და წუხილი და ეს ზედმეტად უეჩვენებ, ეს ნამდვილად არ არის ჩვენთვის მოსახლეობისთვის შვების მომცემი. ჩვენ ვითხოვთ დასაბუთებულ დოკუმენტს, კვლევებს, რომლითაც დამტკიცდება
არის თუ არა ეს ამ ადგილზე ხესის მშენებლობა სამხრეთის შემცველი. ასეთი დოკუმენტები ხელისუფლებას არ გააჩნია. ასეთი კვლევები ხელისუფლებას და არც კომპანიას არ ჩაუტარებია. სხვაშორის კომპანია გვესაუბრება მხოლოდ პიარის სპეციალისტის ენით, ისიც არ გამოდის ნორმალურად კომუნიკაციაზე. იმიტომ ჩვენ მე პირადად შევთავაზე კომპანიის წარმომადგენელს ამ საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტს, რომ ორგანიზებას გაუკეთებდნენ გვალი მაგიდას შეხვედრა, სადაც მოვიწვევდით სპეციალისტებს როგორც თბილისიდან, ისე ხელისუფლებიდან. თავიდან ვითხრეს, რომ კი, შემდეგ შემომითვალეს, რომ არა. მიზეზი, პასუხი რატომ არა? იმიტომ, რომ იქ შეურაცხყოფას მოგვაყენებ. მეუთხარი, რომ არავინ შეურაცხყოფას არ მოგვაყენებ. ისინი არ არიან მზად სასაუბროდ, ისინი არ არიან მზად ესაუბრონ ხალხს, ისე როგორც ხელისუფლება. კომპანია იქცევა ისე, როგორც იქცევა ხელისუფლება. ერთმანეთთან შეხმობილები. ბატონო ხვიჩა, რიონის ხეობის მოსახლეობამ, რომელიც 30 დღეა პერმანენტულად მართავს მშენებლობის საწინააღმდეგო აქციას, თითქმის ყველა გზას მიმართა და ბოლო გზა როგორც ჩანს დარჩა ეკლესია. ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა იოანემ განაცხადა, ჩემთვის არავინ მოუმართავსო. მან ეს იმასთან დაკავშირებით თქვა, რომ მოსახლეობამ აქციაზე მოითხოვა პატრიარქს ეცნობოს მიმდინარე მოვლენების შესახებ. თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ? ქვეყნის პატრიარქი ჩაერევა ამ საკითხის დარეგულირებაში? მე ნამდვილად არ ვიცი ახლა პატრიარქი და ზოგადად საპატრიარქო ჩაერევა თუ არა და რაიმე პოზიციას დააფიქსირებს, მაგრამ ზოგადად მიმაჩნია, რომ როცა ადამიანები ქუჩაში არიან, აქ არ არის აუცილებელი ვინმეს მიმართო, ვინმეს ეკლესია იქნება თუ რომელიმე სხვა, რა ვიცი, მიმართო. როცა ხედავ, რომ ადამიანები ქუჩაში არიან და რაღაცას აპროტესტებენ, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ მათ გვერდით დგომა ჭირდება და აქ ეკლესიის გვერდით დგომაც მნიშვნელოვანი იქნება და ნებისმიერი ადამიანის ეს ხება სასულიერო თუ არასასულიერო პირი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ხვიჩა, დაგემშვიდობებით. მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ მთავარი შეკითხვებს ჟურნალისტი და სამოქალაქო აქტივისტი ხვიჩა ვაშაყმაძე პასუხობდა. საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალურ გამოშვებას თბილისის სტუდია განაგრძობს. მე გემშვიდობებით ხვალამდე. მადლობა, რომ გვიყურებთ. ნახვამდის. მოგესალმებით თბილისის სტუდიიდან. დღეს მართლმადიდებლები გიორგობას აღნიშნავენ. პოლიტიკურად მოტივირებული საზოგადოების ერთი ნაწილი ვარდების რევოლუციის წრისთავს. მეორე ნაწილს კი რევოლუციური